პატო მანუშებ თუ კაცავად მაინდერესებს მიმჭანდებით უ კაცავად მიმჭანდებით რატო მარუშებთ ცესკოს წარმოადგენლებს თუ შეიძლება მე ხომ მაინც უნდა შემიშვათ იმიტომ რომ აგრე მოფაკტაცია მე მაქვს შემოვიდე უბანზე უფლება აქ გაიხსნა ახალი უბანი შესაბამისად გთხოვთ რომ შემომიშვით წამო უნდა გადავიღო უბანი ხელი არ მახლოთ ხელი არ მახლოთ მე მაქვს უფლება თქვენი სახელი დაგვარ უკაცო რატომ არა აქვს უფლება რატომ არა აქვს უფლება არა აქვს უფლება საარჩევნო კომისიის წევრები არიან და არ აქვს უფლება შემოვიდნენ ბატონო კაპიტანო არ მოხდეთ გადადით იქით რა საარჩევნო გადადით იქით გადადით გადადით იქით ზონაში იქით გადადით რა ხელი გამის არ მინდა ხელი რა მიბძანდი არ გადავარ იმიტომ რომ მე მაქვს უფლება რომ შემოვიდე საარჩევნო უფლება ხან რა უფლება გადაწო საარჩევნო ჟურნალისტი ვარ და საარჩევნო უბანზე შემოვედი მოდი აქ ავთო არა მაქვს უფლება გადადით ახლა ნუგიშდი და არა აქვს უფლება რომ გადავდნენ რის საფუძველზე რომელი მუხლის საფუძველზე არ უშვებ მოდი ან უკან ევროპა ცესკოს წარმომადგენლებს რატომ არ უშვებ გადადით ცესკოს წარმომადგენლებს რატომ არ უშვებ რომელი კანონის საფუძველზე ხელი არ ახლოთ ხელი არ ახლოთ მოდი აქ ხელი არ ახლო ოპერატორს ხელი ხელი არ ახლოთ დაიყვანე ხან ხელი არ ახლოთ ოპერატორს დაწყდეთ შენ გამანები თავი ხელი არ ახლოთ ოპერატორს ძალა დობთ გასაოდ მიმძანდებით და რაბძანებას ასრულებთ ხელი მოდი მოდი აქ აქ თუ შეიძლება მითხრათ რის საფუძველზე არ უშვებ კომისიის წევრებს თუ შეიძლება გამიმარტოთ აქ თუ არა კომისიის წევრებს შემოვიდნენ უბანზე თუ შეიძლება მიმძანდებით და კომენტარი გააკეთეთ ბაზა არის აქ სამხედრო უკაცო სამხედრო ბაზა არის აქ თუ რა ხდება ვისგან იღებთ დირექტივებს შეგიძლიათ მითხრათ ან დამალაპარაკოთ გასა დაკავშირებით ახლა ხა ბაზა არის აქ ხა არიცით რა არის რატომ ხარი კარით ხელი ჩემს ოპერატორს თუ შეიძლება რომ კომენტარი გამიკეთოთ მიმძანდებით და რა საკეთებ გულბანე ხო ჩამახევაში და დავიდე რა გადადით რა აქედან გადადით რა თქვენ შეიძლება მე ხომ აქ გადადით გადაძვიეთ რა ფეთ შემოძვის გადადით და აფილაპარაკოთ აი გადადი გადადი ბატონ ალექსანდრე რა სითხოთ ვითხოვთ რომ შევიდეთ ჩვენ სამოქმედო უბანზე აქ თურმე გახსნილა როგორც ჩვენ გავიგეთ დღეს მათთან სამწუხაროდ იმიტომ რომ თვითონ არადასტურებენ მაგას რომ გაიხსნა უბანი 51-ეო თუ ერთი სპეცუბანი და ეს უბანი არის გადადი არ შემოხვიდე არ შემოხვიდე თუ ძნახარ არ შემოხვიდე უკაცრავ არ შემოხვიდე ძადებო მაგ არ შემოხვიდე ეს ხო შეგიძლია რომ აქედან გააკეთო ეს ხო შეგიძლია ხელი არ მაქვს გადადი მე გადადი ეს მაქ თუ არა უფლება ჟურნალი შემოვიდე სახლი დაგვარეთ თქვენ თუ შეიძლება რა საკეთებს ბატონო გულბანი არ არის გულბანი გურჩიანი გურჩიანი კი ბატონო აი სხვა დაშორის ეს ბატონია რომელსაც მანქანით გადმომიჭრა გზა და ფოტოებს მიიღებდნენ თავიანთ თანამშრომლებთან ერთად წინა კვირაში სხვა დაშორის თქვენი სახის დაფიქსირებული ბატონი გულბანი აი ხა კადები შეგ კაცო მაინტერესებს რატომ არ მოუღებ ამას რა მოუღებ ამას ბოლო-ბოლო რატომ შეხუბებით უკაცრავ სახელმძღვანელი რატომ შეხუბებით რატომ ერიულობ თამა არ ვინარ გიჩხუბებ უკაცრავ მაინტერესებს რა ხდება აქ და რატომ არ უშვებ საჭირო კომისიის წევრებს ისიგით ბრძანდებოდეთ რამდენი ძმა უკაცრავ ვინძანდებით თქვენ ბრძანებას ვეძებთ იქნებ კომენტარი გაგვიკეთოთ მოდი აქ აი აკეთებ თუ ხაში კომენტარს მაცადე ანუ მე მუქრებით ალო ბიტო რა მოხდა რატომ არ შეგიჩვენეს თქვენ საარჩევნო უბანზე როგორც მათ განაცხადეს, არ ყოფილა აქ საერთო საარჩევნო უბანი არ გახსნილა და ის წევრები არ შეგიშვეს საარჩევნო უბანზე? კომისიის წარმომადგენლები არ შეგიშვეს საარჩევნო. წევრები? არ წევრები, არავინ არ შეგიშვეს საარჩევნო უბანზე. გახსნილ საარჩევნო უბანზე არ შეგიშვეს. და ვინ იყო ის ბატონი, რომელიც ბრძანებებს გასცემდა სვანურად? სვანურად არ ამბობდა ის თავის გვართას ახლა მე არ ვარ გულბანი ასე იძახა. და ფოლაშები ნიშნავს. სამპირ ნიშანზე რაგვარი ეწერა? არა, სიბნელი იყო, თორე მინდოდა კარგად გამიგოვის ყველაფერი, მაგრამ ვერ ვნახე. თქვენ რომ არ შეგიშვეს. ანუ თქვენ გართქვეს მიზეზი არ შეუშვეს არავინ. არ თქვენ არ შეგიშვეს? თქვენ ხო კომისიის წევრი ბრძანდებით და არ თქვენ არ შეგიშვეს შეგიშვეს. უბანი, იმ ტერიტორიაზე გაიხსნა, სადაც თქვენ არ შეგიშვეს დღეს. დიდი მადლობა.